საღამოშვიდობის. საქართველოში დაკანონდა და დაიწყო გაკულაკების პროცესი. Უკვე მიეჩვიეთ, რომ საქართველოში მოსულა, რომ განსხვავებული პოლიტიკური შეხედულების ადამიანებს უშვებენ სამსახურიდან, ესრიან ქვეებს. მოსულა ყველანაირი ანგარიშწორების ფორმა, მაგრამ დღეს დაიწყო ალბათ ერთ-ერთი მძიმე რამ, რაც კი შეიძლება მოხდეს ქვეყნის ცხოვრებაში, ხელისუფლება ოჯახებს შეუვარდა უკვე და უკვე სახლს ართმევს და აწიოკებს ადამიანებს. გუშინ ჯაბუ ამირეჯიბი გამობრძანდა და მიმართა ქვეყანას და ის ჩვენ არაწუხებს ხოლმე ქვეყანას ხშირი გამოსვლები და მან უთხრა და გვითხრა ჩვენ ყველას ერთად არ გააღვიძოთ ადამიანებში ბოროტი ხეციო. მან თავისი გამოსვლით უთხრა ხელისუფლებას რომ შეაჩეროს ეს პროცესი. ჯაბუ ამირეჯიბი საგანგებო მიმართვას ავრცელებს. მწერალი საქართველოსა და უცხოეთში მცხოვრებ მოქალაქეებს მიმართავს და სთხოვს, რომ ხვალინდელ აუქციონში ჩაერთონ. ამით კი იმ ადამიანებს დაეხმარონ, რომლებსაც ბინები ქართული ოცნების ფონდში თანხის გადარიცხვის გამო წაართვეს. გთავაზობთ ნაწყვეტს ამირეჯიბის წერილიდან, რომელიც დღეს გავრცელდა. ჩვენთვის ცნობილი გახდა, რომ პარასკევს სამაგვისტოს გამართება საჯარო აუქციონი, რომელზეც გასაყიდად გამოიტანენ იმ ქართულ მოქალაქეთა ბინებს, ვინც თანხა ჩარიცხა ქართული ოცნების ფონდში. მოგმართავთ უმორჩილესი ხოვნით, როგორც უცხოეთში, ასევე საქართველოში მცხოვრებ შეძლებულ მოქალაქეებს. შეისყიდოთ და მფლობელებს დაუბრუნოთ ეს ბინები. ვინც ჩემს ცხოვნას დადებითად გამოეხმაურება, ის არამხოლოდ უსახლკაროებისა და ახალი სახის ტერორისგან იხსნის ექვს ოჯახს, არამედ დიდ ზნეობრივ საქმესაც აღასრულებს თავისი საქციელით. ნათქვამია მწერლის წერილში. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენში სამწუხაროდ ტრადიციად იქცა ის ფაქტი, რომ ყველა ის ადამიანი, ვისთვისაც ქვეყნისთვის უღვაწია და რაიმე ღირებული შეუქმნია, ის რომლებითაც ამაყობს ქვეყანა, მხოლოდ უნდა ლანძღო და ყური არ უნდა მიეგუდოთ. მეგონია ეს შემთხვევა და უცნობად ეს შემთხვევა, როდესაც აუცილებლად დავფიქრდეთ, ვიდაიდან ეს დაკანონებული გაკულაკების პროცესი თითქოს ერთი შეხედვით ეხება თითოეულ მოქალაქეს, ცალკეულ მოქალაქეებს, მაგრამ ეს ეხება და კიდევ უფრო მძიმედ შეეხება მთელ საზოგადოებას. ჩვენი კონსულიუმის, დღევანდელი კონსულიუმის სწორედ ამას ეხება, ამ დაკანონებულ გაკულაკებას. და ჩვენი სტუმრები არიან ქართული ოცნების ადამიანის უფლების დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე ბატონო თედო კუბახიძე და ქართული ოცნების წევრი რომან კუსიანი, რომელიც ამავე დროს არის მსხვერპლი ამ დაყადაღებისა. ბატონო თედო, დღეს დაიწყო ეს უკვე გამოცხადებული გაკულაკება, დღეს დაიწყო აუქციონის პროცესი, რა ვითარება არის, მოკლედ რო გითხრათ. Ну, как сказать, დღეს ესე ჩვენი წევრების ხარდამჭერების 6 ადამიანის ქონება გავიდა აუქციონზე. აქვე მოგახსენებთ, რომ თავიდან მას სდევდა ესე მთელი რიგი პროცესები, რაც თავიდანვე ესე იგი იყო წარმართული არასწორად, არასამართლებრივად, არაკანონიერად და ამას შემდგომ განმარტა თუ რატო იყო ეს არასწორად ჩატარებული და უკანონო საერთოდ ჯერ მანამდე სასამართლო პროცესები, ხოლო ბოლოს უკვე აუქციონი. ადამიანები, რომლებსაც ედავებოდნენ, რომ მათ ქართულ ოცნებას შეწირეს თანხები და ამ თანხების წარმომავლობაში ედავებოდნენ, კონტროლის პალატაში მას წარადგინეს შესაბამისი დოკუმენტაცია, აჩვენეს იმ თანხების წარმომავლობა, რაც მათ ბოლო წლების განმავლობაში თუ მანამდე მთელი წლების განმავლობაში ჰქონდათ, გაყიდული ქონებები, ჰექტრობით გაყიდული ქონებები და თანხები, რომელიც იყო შეწირული იგივე 5000 ან 1000 ან თუნდაც 10000 ან 20000 ლარი, მათი შემოსავალი ბოლო წლებში ბევრად აღემატებოდა აღნიშნულ თანხას. ადამიანებს ჰქონდათ 200-300000 შემოსავალი, ნაჩვენები იყო დეკლარირებული იყო ეს თანხები და მათ ესე ვთქვათ კონტროლის პალატა შეედავა, რომ თუ საიდან ჰქონდათ 5000 ლარი და საიდან შეწირეს ესე ვთქვათ პარტიას ეს თანხა, როდესაც ისინი იყვნენ ამოდროულად პარტიის კიდევ ამბობ წევრები, ხარდამჭერები ჩვენი კოალიციის. ამის შემდგომ ხდება რა? მიმდინარეობს უკვე სასამართლო პროცესი, როდესაც ესე ვთქვათ სასამართლოს მიმართა უკვე ქალბატონ მოგელაძის უწყება, რომელშიც როგორ ექცევიან თვითონ ადვოკატებსაც კი ეს კიდევ საკითხია. და სასამართლოს როდესაც მიმართავენ, სასამართლოში როდესაც შედის წესებულებები და იქ მხარეთა შეჯიბრებითობით უნდა წარიმართოს პროცესი, სასამართლო არ ითვალისწინებს ამ წესებულებებს,
Ара интересуется, если вот как картули отсюда без адвокатис, то теории саргенли, какие были беби, там что-то вообще упиробот, индубас и то же, если вот как калбатон не могли лати сутребас контроль спалати с самым отгенелс, да радган из сини амбубенром, из мати танхебиарис, да усабутебели, да самым могуба вердаш турдега. А когда комбинаторы сорят тут магию, то не убита жарим и бена. Ромлевич робот саунчнет, декларируемый был, оперистан хебидас, ари нотари улицы сидан, тут все были, шему сауле бисабан, огадарит скобида, а сейчас не кола пери агрет скоби. Себатоте то чем вас добро добит, пара, а ну са самартло, ишко и сака не бсту, масар, а мадами я сара аукс, с танха, x танха. Та ажарим бс хути xис, танха, ты у неба мойтане хути xис танхау. А мы же мы решаем то, мидис процессы да апелляция шупе. Он может даже сажать к нему да харивева вода да расширили бы стратег вообще апелляция антаурепсам да вас то упе эртит гриз эртсаа чи да убит гамоди сахшулебо пурсели. Рата адамиане бис коне бам яксес ахшулебис эста коневарс. Упе эртеба ахшулебис механизмы сус ахшулебо буйдро эсеткат ицаус им самарслебрив чарчо вообще штеба. Кануши, рисапутузе, сахлуба, бюро, мухмедевс, тот ресурс, который дал таким реалубистам, на шеру, десят, манклат, комиссионет, да, искусство, тут как у лакебис процессы, карту любят, сами схвардам черебис, это политику, процессы, там эти арапери, схвардапери, а сейчас либо... Агрома, бина бига уйда, аукцион, это гайки, да, эсконебе. Гайки, да, эсконебе, да, чуан, радко, он отхвал, владею, не бдит, аукцион. Та бинабиром лебит ще пасебули, о, тоа тоа може да ти е тесат, само може да ти е тесат. Сега аукцион за халти као, ну, шејт треба тоа тоа чиј нинкардам чери, кој не би смери, а уго таан биас рубел тоа интересе да тун датро, а сакам си по тоа рогор као е бодан тоа интересе були пери. Та адамијано би ромле би сахлицарен, ако е ти, откад катани, милион шујдаси, а та се пседа милион, ор милионам дека улен, е за откад аукцијамше. Каква сахлици пос? Ну, ова се тоа што ти сутсно би, а што тоа што лоши арчан, со едно нацелос, маграм, каква адамијани, да мерцмо не тро роме мач, сурати цардевс, аукцијансе, та ардевс исконе бану. Чеше би лава накоди са аукцијани се, тема рмоде се. Визуалура, та арапери е. Аис аукцијани е, хлачо е дегразе, да спаш, исреби тро агдишнули е се ние. Та, ну, ше еден ден им конебас, ромушчит, шендгом,
რომ უკვე როდესაც საქართველოში და მე პირადად არწმუნებული ვარ რომ ორ თვეში იქნება სამართლიანი სახელმწიფო უკვე იქნება ჩვენ და იქნება ამ სახელმწიფოში სამართლიანი სასამართლო რა თქმა უნდა ეს კანონიერი მფლობელები რომლებსაც სრულიად უკანონო ჩამოერთვათ ქონება დაიბრუნებენ ეს ადამიანები ამ ქონებას ეს განცხადება გავიდა და ჩვენ ვთქვით რომ ადამიანები რომლებიც შეიძენენ ამ ქონებას იქნებიან ისინი არაკეთილ სინდისიერი მფლობელები ანუ მათ ქონდათ უკვე ინფორმაცია ამის შესახებ და აქედან გამომდინარე ჩვენ შეგვიძლია თუნდაც პოლიტიკურად და თუნდაც შემდგომ უკვე სამართლებრივ ჩარჩოებში ვიდაოთ ამაზე და ვიმშელოთ სამართლიანი სასამართლოს პირობებში რომ ამ ადამიანებს რადგან ჰქონდათ ინფორმაცია მასობრივი საშუალებებით მიწოდებული იმის შესახებ რომ ადამიანები ცნობდნენ ამ აუქციონს არაკანონიერად ეს ადამიანები ჩაითვალონ არაკეთილ სინდისიერ შემძინათ. კი ბატონ, ბატონ ჯაბუას სიტყვებით, ქვეტექსტიდან სრულიად ღიად ესე ეკითხებოდა რომ ადამიანებმა არ უნდა ჩადგან ამ ცოტვაში ფეხი, იმიტომ რომ ეს არ არის ზნეობრივი საქციელი და ჩვენ იმიტომ ვართ ადამიანები რომ უნდა გხდეს ამისი მიხედვა და რასაკვირველია, ყველა უნდა თავად ხდებოდეს რომ ესე ვთქვათ, უნდა მოერიდოს ამ ბინებს და ყოველ შემთხვევაში მზად უნდა იყოს თუ არ მოერიდება, შემდეგ ყველა იმ შედეგისთვის რაც მოყვება ამას. რეკლამა და რეკლამის შემდეგ უკვე ჩვენ მოუსმენთ რომან კუსიანს. ჩვენ დაუბრუნდით ეთერში, გრძელდება ჩვენი კონსილიუმი. კონსილიუმი ეხება დაკანონებულ გაკულაკებას და ხელისუფლება გვარწმუნებს, რომ ეს ბინების წართმევა და ეს გაკულაკება ემსახურება სხვას არაფერს, თუ არა დემოკრატიის გამტკიცებას და პლურალისტური აზროვნების, ასე ვთქვათ, კიდევ უფრო აყვავებას. და ეხლა ჩვენ რაი რომანი, ამას ალბათ კიდევ უფრო დაგვარწმუნებს, უცხო გვიამბობს ამ გამოცხადებული ყადაგის ქრონიკას. აი, როგორ მოხდა შენი ისტორია, როგორ შეწირე ფული, რა შეწირე или რამდენი შეწირე და რა შედეგი მოყვა შემდეგ ამას. ვასილ, ვიდრე ამ თემას შევეხებოდეთ, ძალიან მნიშვნელოვანი არის აიხსნას ის გარემო, რა გარემოშიდაც ამ შემთხვევაში მიმდინარეობს ის პროცესი, რაზეც თედომ უკვე მოგახსენა. საუბარი არის იმ შექმნილ უსამართლო კანონმდებლობის შედეგებზე, რომელი კანონმდებლობაც პრაქტიკულად შეიქმნა მას შემდეგ, რაც ბატონ ბიზინაბანიშვილი შემოვიდა პოლიტიკაში. საუბარი არის 2011 წლის ნოემბრიდან შემდგომ მიღებულ კანონმდებლობაზე, რომელსაც თავისი ინიციატორები ყავდა და შესაბამისად თავისი ესე ვთქვათ მიმღებები პარლამენტის წევრების სახით, ნაციონალური უმრავლესობის სახით. აქ საუბარია ერთ მთავარ გარემოებაზე. მიუხედავად იმისა, რომ ყველა შესაძლო შემთხვევის განხილვის მიუხედავად, როდესაც ამ კანონმდებლობას იღებდნენ, მე შეიძლება დავარქვა მას, რომ ეს კანონმდებლობა გარდა უსამართლობისა, უსამართლო კანონმდებლობის არის პირდაპირ მნიშვნელობით აი მართლაც დრაკონული კანონები. შეიძლება ითქვას, რომ უკვე ეს კანონმდებლობის ჩარჩოებიც აღარ ყოფნის ხელისუფლებას. მიუხედავად იმისა, რომ მათ უკვე ყველა შემთხვევა ლამის თითქოს ასახეს თავიანთ მიერ მიღებულ კანონებში, დღეს მიმდინარე პროცესი თქვენგან ეგრეთ წოდებულ განკულაკებად და შეფასებული, შეიძლება ითქვას, რომ ამ კანონის ჩარჩოებშიდაც ვერ ჩასვეს, ამ კანონის ჩარჩოებშიდაც ვერ ჩასვეს და მე მინდა ამისი კონკრეტული მაგალითები მოვიყვანო. მაგალითად, მიმდინარე პროცესი, რომელიც დაიწყო კონტროლის პალატაში დაკითხვების სახით, თავისთავად ითვალისწინებდა ადამიანების მხრიდან, დაბარებული ადამიანების მხრიდან წარდგენას დოკუმენტაციისა მათი ესე ვთქვათ დანაზოგების შესახებ. მიუხედავად იმისა, რომ მათ შორის მეც და სხვა დაბარებულმა პირებმაც წარვადგინეთ ყველანაირი დოკუმენტაცია, იურიდიული დოკუმენტაცია და არა. ეს შემდეგ რაც უკვე გადარიცხე? მას შემდეგ რაც უკვე გადარიცხე, ეს პროცედურა, როგორც უკვე თედო ბატონო მოგახსენათ, გადარიცხვიდან ერთი კვირის თავზე, ასე ოპერატიულად მიმდინარეობს ეს პროცესი ხელისუფლების სახელმწიფო მხრიდან. გადარიცხვიდან ერთი კვირის თავზე უკვე პრაქტიკულად ჩაერთო ეს პროცესი, რასაც ქვია დაბარება კონტროლის პალატაში, იქ მოწვეული ეგრეთ წოდებული პროკურატურის თანამშრომლების მხრიდან დაკითხვები, არა კონტროლის პალატის, არამედ პროკურატურის თანამშრომლების მხრიდან მოწვეული ექსპერტებად ეგრეთ წოდებული დაკითხვები და ამ დაკითხვების შემდეგ ასევე ოპერატიულად 2-3 დღეში უკვე სასამართლო პროცესების გამართვა. პირველი ინსტანცია და მეორე ინსტანციაც 2 დღის შუალედში იქნა ჩატარებული. ზოგადად რო ჩაკითხოთ, ესე იგი დაკითხვა მედიოდა საიდან თახის არომალობაზე? ესე იგი თავად დღეს მოქმედი კანონმდებლობა ითვალისწინებს წარდგენას დოკუმენტ, ესე იგი წარდგენას მტკიცებულებისა, რომ ეს დანაზოგი აქვს თუ არა პირს.
ითვალისწინებთ მხოლოდ ითვალისწინოს მხოლოდ ამას. მაგრამ ესენი უფრო შორს წავიდნენ და იმის გარდა რომ წარდგენილი იქნა დოკუმენტაცია რომ ნამდვილად იურიდიული დოკუმენტაცია ხას უსვამდა არა ისე რაღაც საჩუქრის დონეზე მიღებული დოკუმენტი ან რაღაც რაღაც იურიდიული დოკუმენტაციის წარდგენისა მათ მოითხოვეს ეს დანაზოგი კი არსებობდა მაგრამ ამ დანაზოგის მიღმა გაქვს თუ არა ხარჯები რომელიც ჩვენი მხრიდან მტკიცებულებას არ მოითხოვს არც კონსტიტუციიდან გამომდინარე არც მოქმედი კანონმდებლობიდან გამომდინარე და შესაბამისად სასამართლომაც ანალოგიური ესე ვთქვათ დასკვნები გამოიტანა. ანუ ყოდა წარგედგინოთ ქონდა თუ არა ხარჯები? ქონდა თუ ეს არ მოითხოვს მოქმედი კანონმდებლობა, მაგრამ ისინი თქვენ ჩვენ უნდა გვემტკიცებინა რომ ქონდა თუ არა ხარჯები. და ეს დღევანდელი მოქმედი კანონმდებლობით არანაირად არ არის გათვალისწინებული და ასევე ამ თემასთან და ამ საკითხთან დაკავშირებით მინდა გითხრათ რომ კონსტიტუციის კონკრეტული მუხლი იცავს ადამიანს თუ რაღაც საკითხი არის ესე ვთქვათ მტკიცებულების ტვირთი ამ შემთხვევაში გადადის როგორც საგამოძიებო ორგანოებზე ასევე საგადასახადო ორგანოებზე ამ კონკრეტულ შემთხვევაში ეხლა კიდევ ერთი მომენტი რა არის ეს უკეთ რა და აი ამას მოყვა შედეგად ეს უკეთ რა რათა ხა გადაირიცხა და რა მოყვა შედეგად დაჯერებება გადაირიცხა 30000 ლარი მათ შორის ჩემ კონკრეტული შემთხვევით არ მინდოდა დავუშვათ განხილვა დაგვეცხოვა არა მე ისტორიისთვის მაინტერესებს ეხლა მხოლოდ არა თქვენ საქმეზე აწუჭი რა საკურაგი თანაგზო მაგრამ მე მგონია რომ ერთი ისტორია ვერ შევძლებთ ყველა ისტორიას რომ მოყვეთ ერთი ისტორია აუცილებლად მინდა მოვიტანო ბოდიში შეხედეთ ჩემ შემთხვევაში გადარიცხულია 30000 ლარი წარდგენილი იქნა დოკუმენტაცია მათ შორის დეკლარაციები, ოფიციალური დეკლარაციები, როცა მე დეკლარაციის წარდგენის ვალდებულება მქონდა სახელმწიფო სინაში, რომ მქონდა დანაზოგი 37000 ლარის სახით და მქონდა ასევე წარდგენილი საბანკო ამონაწერები, რომ ყოველ თვეში რა შემოსავალი მქონდა მეც და ოჯახსაც. და მიუხედავად ამ ყველა მტკიცებულებისა, სასამართლომ ჩათვალა და მათ შორის კონტროლის პალატამ, რომ ეს კი მიიღეს მტკიცებულებად, მაგრამ შეტანის მომენტისათვის არსებობდა თუ არა ეს თანხა, ესეთი ჩანაწერი აქვს სასამართლოს, ამის მტკიცებულება თითქოს ჩვენ უნდა წარმოგვიდგინა, რომ შეტანის მომენტისთვის ეს საიდან ავიღეთ, როგორ ავიღეთ და როგორ შევიტანეთ. ხა მაგალითზე იყო საუბარი, ჯერ ვიტყვი იმას, რომ ამ 30000 ლარის გამო დაჯერიმებული ვარ ხუთმა გეოდენობით, რაც ნიშნავს, რომ 150000 ლარი არის გადასახდელი და ამას ემატება ის 10%, რომელიც ეგრეთ წოდებული საახსრულებლო ესე ვთქვათ, მოსახურებას ეხება. მოსახურება, ესე რა თქმა უნდა გადაიხადოთ, საკუთარ ჩვენ უნდა გადავიხადოთ დაჯარიმების გამო უნდა გადავიხადოთ 10%. ხო, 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 და აქ ერთ მთავარ პრობლემაზე გავამახვილებდი ყურადღებას, ნასო, მაშინ როდესაც უნდა გითხრათ, რომ თავის დროზე კოვიდის თემის დროს იყო ესეთი პრაქტიკა გამიგია, რომ დახვრეტილების ოჯახი ეხთიდეთ ყვის ფულს ხოლმე. ეს ხლაბა სახელმწიფო უპასუხ ვერ მოგებს ახურებათ ახლა ეს არჩევნი უნდა გადაიხადოთ ხოლმე. დაახლოებით მაგ წლებს შევადარე მე სწორედ მიმდინარე სასამართლო პროცესი მაშინ როდესაც სხვადასხვა ადმინისტრაციული საქმეები ყოველგვარი გადაწყვეტილების გარეშე გაერთიანეს და შვიდივე ადმინისტრაციული საქმე განიხილეს ერთად, რომელიც იყო ყველა კანონმდებლობის, ყველა იურიდიული ნორმის დარღვევა. არ შეიძლებოდა თუნდაც ეს სხვადასხვა საქმე ერთად გაერთიანებინა და ერთ დარბაზში ყოფილიყო ამის განხილვა. სწორედ 37 წელს შევადარე იქვე სასამართლოზე ეს მიმდინარე სასამართლო, რასაც მინდა გითხრათ, რომ მოსამართლეს ნაწილობრივ გარკვეულ უხერხულობა ნამდვილად დაეთყო და მიუხედავად ამ ხერხულობისა მან მაინც ის მიიღო, რასაც დავალება შესაბამისად უნდა მიიღო. 165000-ში რა შევიდა ხო თქვენი კონდობის? 165000-ში არის საცხოვრებელი ბინა, და ოჯახის საკუთრებაში არსებული ორი ავტომობილი. ეხლა მე უკაცრავად აი რამოდენიმე ესეთი კითხვა მინდა. ანუ თქვენ როგორ დღეს დაიწყო აუქციონი, თუ ეს ახალდე მაინც ჩანდა ესე ვთქვათ ჰიპოთეზად და თუც ახლა მოულოდნელი არაფერი არ არის, მაგრამ მაინც ბოროტ განზრახულობა ჩანდა და მართალი გითხრათ, მე მაინც ველოდი რომ რაღაცნაირად ეს გადავადებული იქნებოდა. ხა თქვენ როგორ ხდებით გახართ უკვე აუქციონის აუქციონის წინაშე და თქვენ ფაქტობრივად ზბიდა გითხრათ, რჩებით უბინაოთ, გადის თქვენი ბინა. მე ამ შემთხვევაში აუცილებლად მინდა ერთ მომენტს დაუბრუნდე თედობატონა ეს უკვე მიმდინარე აუქციონის შესახებ მოგახსენათ, მაგრამ მე ცოტა წინ მინდა დავბრუნდე და ყველა ის 32 ადამიანი, რომელიც ანალოგიური წესით იქნა გასამართლებული და დაჯარიმებული, აღმოჩნდა, რომ ყველანი ერთი აზრის აღმოჩნდით იმასთან დაკავშირებით, რომ სახელმწიფოს მიერ დადებული ხარკი არ უნდა გადაგვეხადა. და ამ 32 ადამიანმა შეძლო ის, რომ დღემდე ამ წუთამდე ეს ხარკი არ არის გადახდილი და შესაბამისად ვაგრძელებთ სამართლებრივ ბრძოლას. აქ არ მინდა ისე იქნეს გაგებული, რომ თითქოს აი ამ
ასე ვთქვათ, ჩვენი მხრიდან აი ესეთი გადაწყვეტილება დაკავშირებული იყოს რაიმენაირად რაიმე ფორმით თუნდაც მიმდინარე პოლიტიკურ ესე ვთქვათ საქმიანობასთან. ეს არის სუფთა ადამიანური გადაწყვეტილება, როდესაც ადამიანები იღებენ გადაწყვეტილებას, რომ თავი არ უნდა დაუხარონ, როდესაც ხელისუფლება მას უსამართლო კანონებით სჯის. კარგობა და რაიმე საკითხთან დაკავშირებით მე ოდნავ სხვა კუთხით მინდა მას შევხედოს, ყველაფერი გასაგებია. მაგრამ აი ნუ რომანი საკუთეხლათელი საკუთარი პოლიტიკური შეხედულებების გამო ისჯება, მას აქვს თავის პრინციპი. ეხლა მე მაინტერესებს, მე არა ვარ იურისტი, ისე ბევრი მოქალაქე შვედი არ არის იურისტი, მაგრამ ჩვენ რაღაცნაირად გვაქვს დამოკიდებულება ამ კანონებთან, რაღაც ტრადიცია გვაქვს. ეს სახლი ეს ქონება გასაგებია, რომ რომანის სახლზე იყო გაფრულა. მისი ოჯახი აქ აბსოლუტურად არაფერ შუაში არ არის. ესე იგი ესეთი ვითარება დამკვიდრდა, რომ ოჯახიც მისი რაღაც ფეოდალიში დაბრუნდით და ოჯახი მისი კერძოსო პირადი საკუთრება არ და ოჯახს არაფერი არ ეკუთვნის და იმიტომ რომ სახელმწიფო ან მართველი პარტია პედაგო თქვა უსწორებს რომანკუსიას ანგარიშს და მას თავისი ურთიერთობა აქვს მისი მეუღლე და ბავშვები პირდაპირ მნიშვნელობით ისე როგორც 92-ის და ისე როგორც მომავალში დაყადაღდებიან. ისე როგორც თითოეული მოქალაქე ვდგავართ ამ საფრთხის წინ ქუჩაში უნდა აღმოჩნდეს. მე სულთან იურიდიულად მაინტერესებს იურიდიული კუთხით როგორ არის. აი კონკრეტული ამ ცოტა გავშთებიან თემას და გეტყვით. მოდით ჩი ჩვენეს ვთქვათ, ეს არის ჩვენეს ეკითხვა დავტოვოთ და რეკლამის შემდეგ გავაგზავნოთ საუბარი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, ოჯახის თემა. ერთია, რასაც რომანი ამბობს და ჩვენ მას პატივს ვსვეთ მის შეხედულებებს, მორალურ მიდგომას, მაგრამ მეორეა ჩვენ ქვეყანაში რა ვითარება საზოგადოებას, ეს უნდა გვაინტერესებდეს. რეკლამა. კონსილიუმი გრძელდება და ჩვენ საუბრობთ დაკანონებულ გაკანონებაზე, გაკულაკებაზე და წინა კითხვა ჩვენ რეკლამა დავაზ რეკლამის ის საუბრობდით თუ რა ბედი ეწევა ოჯახს, იმიტომ რომ ცხადია რომ ეს ჩამორთმების პროცესი არ არის მხოლოდ ესე ვთქვათ არ ეხება მხოლოდ ერთ ადამიანს, თუმცა აქამდე კანონით თითქოს და სამართლებრივ სისტემაში ჩვენ ასევე ყავით მიჩეული რომ რაღაცნაირად არსებობდა ოჯახის საკუთრებაც და მე მინდა უბრალოდ ერთი დეტალი გავიხსენო, ეს მე არა ვარ გამონაკლისი და ძალიან ბევრია საქართველოსში, როდესაც 24 წლის აჯანყებაში მონაწილეობის გამო ბაბუაჩემი დახვრეტეს, დედაჩემი და დედაჩემი კარგახალს იყვნენ მავნებლის შვილებად, ესე შერაცხულები და მათ ჩამოართვეს ყველაფერი. რაღაც ანალოგიურიც დაბრუნებას გავს თითქოს ეს თქვა ეს ამბავი, იმიტომ რომ მე ნამდვილად ვიცი ესე არ და ღმერთ მარაგდას, მაგრამ შეიძლება რომ არ იზიარებდეს ოჯახი პოლიტიკურ შეხედულებას, ან და შეიძლება სულაც აპოლიტიკური იყოს და ეს ჩვენი ერთხეს მათ გაიგეს რომ სახლი უნდა დაწანონ და ქუჩაში უნდა გავიდნენ. აბსოლუტურად გეთანხმებით, თუმცა ამ შემთხვევაში როდესაც მიდის სასრულებო წარმოება და რადგან მესაკუთრე არის ნუ ამ შემთხვევაში ბატონი რომანი, რა თქმა უნდა გამოასახლებენ მთელს ოჯახს. Ну, ეს უკვე შემდგომი პერიოდია, რა ვთქვათ, უკვე მეუღლე შეედავება ამ სახელმწიფოს და დაიწყება თავკედავა, თუმცა ის პირველი ეტაპი სამართლებრივად მოხდება ესე. გამოასახლებენ ზუსტად მთელს ოჯახს, იქ ვინც არის ბავშვია, მოხუცია და ასე შემდეგ, მთელ ოჯახს გამოასახლებენ. მაგრამ ჩვენ გვაქვს პრაქტიკაში ისეთი საქმეებიც, როდესაც ადამიანს ედავებოდნენ თქვა 2008 წელს ჩადენილ დანაშაულს და როგორცაც სანამ 2008-ზე გადავალთ, ანუ ჩვენი კანონმდებლობაში ეს თქვენ იურისტი ბრძანდებით სავსები ჯდება, რომ რადგან ესე ვთქვა, არა და ბინები გაფორმდება ერთ ადამიანზე, მთელი ოჯახი აგებს ამ კოლექტიური პარტიისა. მაშინ როგორც ეთანხმებით თქვენ, რაც თქვით, რომ შეიძლება აი ადამიანს ოჯახში მცხოვრებ ადამიანს კონდეს აბსოლუტურად სხვა ხედვა, შეიძლება არც იყო ესე ვთქვა თანახმა ამ შემთხვევაში და არ იყო ესე ვთქვა თანამოაზრე იმაში, რომ ადამიანი იხდიდა თანხას კონკრეტული პარტიის შემოწირულობაში და პირიქით წინააღმდეგიც იყო, ან მას აქვს აბსოლუტურად სხვა პარტიისადმი კეთილ განწყობა და ასე შემდეგ, მაგრამ ამ შემთხვევაში კანონი ამას არ ითვალისწინებს და როდესაც ხდება სასრულებო წარმოება და ბინა ესე ვთქვა მიიქცევა აუქციონზე გამოსახლების საკითხი, რა თქმა უნდა მთელი ოჯახი წევრები, ვინც არიან იმ ბინაში, ესე ვთქვა მიიქცევიან იმ ჩარჩოებს ასე გამოს. ანუ ესეთი ჩაგეკითხები თქვენ ძალიან საინტერესო გამარტებას გვაძლევთ, ესე იგი მე ესე ვხედავ, რომ ეს უსამართლობა, ნუ მე ესე ვაფასებ როგორც მოქალაქე და რა იურისტი ამას, ეს კანონით არის დაკესებული კიდევ ერთი. ანუ თქვენი რჩევა მოქალაქეებსაც რა იქნება? სანამ მოქალაქე გადაწყვეტს, რომ ჩაერთოს პოლიტიკურ საქმიანობაში ან მხარი დაუჭიროს პოლიტიკურ საქმიანობას, ყოველ შემთხვევაში ოჯახი რომ არ დააყენოს დარტყმის ქვეშ, ის უნდა განთავისუფლდეს ყველანაირი ქონებისგან და დაჩეს სარიო ტარიელი. დიახ. ესე გამოდის.
ეს მეგონი ძალიან საინტერესო არის და ეს ალბათ არის არის ეს უწყობს ხელს დემოკრატიის განმტკიცებას და უფრო პლურალისტური აზროვნებას. ესე იგი ეს არის ძალიან ჩვენთვის მართალი კითხვათ ბოლოდელია, იმიტომ რომ მე მაინც მეგონა რომ გარკვეულად ოჯახის წევრებს გარკვეულად რაღაცნაირად ქონათ უფლება, ეს მეგონი რაღაცნაირად უფრო შუა საუკუნეებში გვაბრუნებს. კარგი. მაგრამ ბატონობას ბოდიში აქვე გეტყვით რომ ბატონი ბიზნეს ესე ვთქვათ როდესაც ბატონი ბიზნეს ედავებოდნენ და ამ ადამიანმა აჩვენა რომ გარკვეული რიგი ქონებები მისახელზე არისო ამითიც არ დაკმაყოფილდნენ. ანუ არისო მისახელზე კონკრეტული ქონებები, თუმცა აუქციონზე გაიტანეს ქონებები, იმიტომ რომ მოსამართლე პირდაპირ ამბობდა რომ კარგით რა ჩვენ ხო ვიცით რომ ეს ბატონი ბიზნესია. აი ხოლმე ხოლმე ესე ვთქვათ სოდნის გადმოცემის და მათი შინაგანი რწმენის საფუძველზე ხდება ქონებების გასმისება. ანუ აქ არ არის ჩვენ სამართლებრივი საფუძველი. ანუ თქვენ შეიძლება ხართ იურიდიული კონსულტაციები და მეგონი ესე გამოდის ჯობია ადამიანს საერთოდ არ დაიწყოს პოლიტიკური საქმიანობა. ესე მათ შემდეგაც ქონებისგან გათავისუფლება ჯობია რომ არ დაიწყოს. უკასრად ხარ რომან მინდა კითხო რომ და ჩვენ ერთად გვიმუშავია პარლამენტში და რაღაც კანონშემოქმედებითი ლოგიკაც ვიცით და ფაქტობრივად ჩვენ გვაქვს საქმე, მე უკვე პოლიტიკურ შეფასებას ავით გამოდის, ახლა შენ ამის უფლებას ვერავინერ წაგორთო ზაპირიქით ეს ვალდებული ხარ რომ გამოდის რომ ჩვენ გვაქვს საქმე, როდესაც ხელისუფლება ერთპარტიული პარლამენტი იღებს კანონებს და კანონს, რომელიც ემსახურება ისევე ერთი პარტიის ინტერესებს და თავისთავად ეს რამდენად ემსახურება ემსახურება სახელმწიფოსადმი მოქალაქის ზრდობის განმტკიცებას და საერთოდ რისკები უყვართ ამ პროცესს. მე მინდა პირველი რიგში ჩვენ თქვათ ესეც რომ განსაკუთრებულად გავხსნათ თვითონ და შემახსენე და სორია ეს კანონი თორცე დეკემბერში მიიღეს უცებ ძალიან კონკრეტულ ფაქტთან დაკავშირებით, რომელსაც ისე ვთქვათ ხუმრობით პარლამენტში ივანიშვილის კანონმდებლობაც კი შეარქვეს, მათ შორის პარლამენტშიდაც კი და საზოგადოებაც ასე მოიხსენიებს. მაგრამ მე მინდა კიდევ ერთხელ დაუბრუნდე თქვენს მიერ შეფასებას, ეს სწორედ და პარალელებს იმ წლებთან, რომელი წლებიც უკვე ვახსენეთ 37-იან წლებთან, როდესაც мама შვილის გამო, შვილი მამის გამო, ნაცისავის გამო იჯებოდა, პასუხსაგებდა და სხვადასხვა შეფასებები ეძლეოდა ამას. დღეს შეიძლება ითქვას, რომ სწორედ ამ პოლიტიკური საქმიანობასთან მიღებული კანონმდებლობა მიიყვანა დღევანდელი, ესე ვთქვათ, აუქციონამდე ის ადამიანები და მიგვიყვანს ყველა სხვას, ვინც დარჩენილები ვართ, ესე ვთქვათ, 32 ადამიანიდან. აქ საუბარია ერთ რამეზე. თუ ადამიანი თავის ქმედების გამო ირადად აგებს პასუხს რაღაც საკითხზე, ამ შემთხვევაში სახელმწიფომ არ მიიღო მხედველობაში მისი ესე ვთქვათ თანამისაკუთრეების მისი საკუთრებაში თანამისაკუთრეების ინტერესი. საუბარია ერთ რამეზე. მოგეხსენებათ ყოველთვის და დღეს მოქმედი კანონმდებლობაც ითვალისწინებს თანასაკუთრებას. და ოჯახის საკუთრება როგორც წესი კანონმდებლობით ფორმდება ერთ-ერთ პირზე და არ ფორმდება მრავალ პირზე. აღმოჩნდა რომ ეს ფაქტორი გახდა ესე ვთქვათ დამაზარალებელი მთელი ოჯახისათვის. მიუხედავად იმისა რომ ჩემი ოჯახი, ცხვის ოჯახებიც გაგებით შეხვდა ამ ყველა ესე ვთქვათ მიმდინარე პრობლემებს, არასწორწოვანთა თანამესაკუთრეც ვერ გახდები, თუ ძალიანაც რომ მოინდომო. ძალიანაც რომ მოინდომო, მაგრამ თუ კანონმდებლობით შევხედავთ, არასრულწლოვანიც კი თანამესაკუთრე არის, მასაც გარკვეული წილი ეკუთვნის ოჯახის თანასაკუთრებაში. მაგრამ ამ შემთხვევაში უკვე ეხლა ესე ვთქვათ მიღებული გადაწყვეტილებებით ხელისუფლება თავის სადამსჯელო ღონისძიებებით გავიდა თავისი კანონმდებლობის ჩარჩოებიდანაც და ეს ფაქტორი, ოჯახის ფაქტორი, თანამესაკუთრეობის ფაქტორი პრაქტიკულად იგნორირებული არის. იგნორირებული არის და სწორედ აქეთ მიდის ყველა შემთხვევა ამ მიღებული გადაწყვეტილებებისა, საუბარი 32 ადამიანზე, რომლებიც თავიანთ ოჯახებთან ერთად იჯებიან და არ არის აქ მარტო საუბარი იმ ადამიანებზე, ვინც თავისი პირადი გადაწყვეტილებით დაეხმარა ამა თუ იმ პოლიტიკურ ორგანიზაციას. და მე ვთვლი, რომ სახელმწიფოს ინტერესიც სწორედ ეს არის, რომ უკვე არა იმ პიროვნებებს შეეხონ, ვინც პოლიტიკურ საქმიანობას გადაწყვეტენ, არამედ ის პიროვნებები დასაჯონ თავიანთ ოჯახებთან ერთად. რომან, ბოლო აუდიტორი კულა კითხვას არ გაძლევ, მაგრამ მინდა ერთ კარგად დავინახო მაინც პროცესს. ესე შენ გეუბნებიან, რომ 30000 ლარი არ გჯერა რომ გაქვს,
და ამის გამო უნდა გაგიყიდოთ ფინა და ამის გამო გაჯარიანოთ 150000 ლარით თუ და 15000 ლარის კიდე გადაიხადე რომ თქვა ჩვენ მოგვესახურო აბა ახლა მოგხდათ ხარ ვიმუშავებთ და შენი ოჯახიანად გამოდი ქუჩაში და საძგიდა ის გააკეთე ეს არის სამართლებრივი გზა რამე მაინც ხარჩება რომ თქვა ახლა აქ რო იყოს ჩვენი ესე თქვა რომელიმე ექსპერტი რომელიც ამას ესე გახსნინდა რომ ეს დემოკრატიის გაფუჭკნა შეიძლება აი და თუ ეს რაღაცნაირად არ ჩანს ეს დამაჯერებლად ეს იაბაროთო დო ეს ადამიანები ზეუნებია რომ წადი ქუჩაში არ გვაინტერესებს სადაც კი და ეს ფული უნდა წავიდეს ბიუჯეტში კი ბატონო უბრალოდ ამას ეუბნებიან. ვასილი, ჩვენ პატარა შეხება მაინც გქონდა ეს რა თქმა უნდა ხუმრობით კანონ შემოქმედებასთან თქვენს და მეც, მაგრამ მოგეხსენებათ, რომ კანონი ითვალისწინებს ესე ვთქვათ მთავარ პრინციპს, რომ ან პრევენცია მოახდინოს რაღაც ესე ვთქვათ დანაშაულების შემცირებით, ან რაღაც აი ესეთი მიმართულებით იმუშაოს. ამ შემთხვევაში თუ ამ კონკრეტულ შემთხვევას განვიხილავთ, სახელმწიფო მოქალაქეს თავის მოქალაქეს ეუბნება. მე არ მჯერა რომ თქვენ ეს თანხა გქონდათ და შეწირეთ პარტიას, მაგრამ არ მაინტერესებს. მიუხედავად იმისა, რომ თქვენ ეს თანხა არ აგაქვთ, ეხლა ხუჯელ მეტი მოიტანეთ სახელმწიფო ყულაბაში. და ამასთანავე არითვალისწინებს იმ გარემოებას, რომ ეს ხუთმაგი ოდენობა ამ ადამიანისათვის თქვენ უკაც სახელმწიფო ყულაბა თქვენ თუ პარტიის ყულაბა? სახელმწიფო მომავალ საბოლოო ჯამში პარტიულ ყულაბას იმსახურებ, რა თქმა უნდა, მათ ნაციონალურ პარტიულ ყულაბას. და საბოლოო ჯამში შეიძლება ითქვას, რომ თუ საერთოდ კანონმდებლობას გადავხედავთ, პოსტსაბჭოთა სივრცეში ევროპაში გადავხედავთ, ბანკებიც კი ვერ რისკავენ და არათუ ვერ რისკავენ, კანონმდებლობა იცავს თითოეულ კრედიტორს იმ შემთხვევაში, თუ მას ბინა აქვს ჩადებული. ბანკს არ აქვს უფლება ჭერის გარეშე დატოვოს თუნდაც მისი კრედიტორი, რომელმაც მას თანხა არ გადაუხადა. ერთადერთი შემთხვევა იმე სპეციალურად ნახე აზერბაიჯანის, იგივე სომხეთის, იგივე უკრაინის კანონმდებლობა, იქაც კი გათვალისწინებული არის ანალოგიური დაცვის მექანიზმი. დასაკვირველია და ჩვენ რეკლამაზე გასვლის წინ შეიძლება შევაჯამოთ, თქვენ ბრძანეთ რომ სახელმწიფო თქვა რომ არ მაინტერესებს და სახელმწიფო თქვა სხვანაირად. დასაკვირველია ჩვენთან რომ სახელმწიფო ესე ალაპარაკებული და სახელმწიფოს სახელით ლაპარაკობენ უფროსორეთ ჩინოვნიკები. ეს არის ალბათ ჩვენი ყოფის უბედურება, იმიტომ რომ იმ დემოკრატიულ ქვეყნებში სახელმწიფო ცდილობს რომ ადამიანებს კონდეთ საკარი და ხელი შეუწყოს. ასე რომ მე ასე ვთქვა, გავიდეთ რეკლამაზე და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი. კონსილიუმი დაბრუნდა, ჩვენ საუბრობთ გაკულაკების პროცესზე და მე მგონი ეს ის შემთხვევა და ჩვენ თანხდებით, როდესაც კანონი და სამართალი არ ეთქვა ერთმანეთს, ამიტომ ერთ პროცესი ერთის ხრივზის კანონიერების პარაგლებში, მაგრამ ხძნელია რომ ამას დავარქვათ სამართლიანობა და ხთქვენა კითხოთ წმინდა სამართლებრივი კუთხით, მე თუ აკვირდებით სპეციალურად სამა ეს ვთქვათ პოლიტიკურ კითხვებს, პოლიტიკურ შეფასებას არ გთხოვთ, იმიტომ საინტერესოა თქვენ სწორედ იურიდიული კუთხით შეფასება. როდესაც გაკულაკების პროცესი მიდიოდა საბჭოთა კავშირი, როცა არსებობდა ეს 30-იან წლებში, ამ პერიოდში არავინ არ ფიქრობს რომ ეს იყო ესეც რაღაც სპონტანურად. ამასაც უძღოდა საკანონმდებლო ბაზა და ქონდა ძალიან მყარი საკანონმდებლო ბაზა და კიდევ უძღოდა ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რამ: იდეოლოგიური მომზადება. ეს ყველანი გამოცხადებული იყვნენ ხალხის მტრებად. ხალხის მტრებად წინასწარვე და ნათელი იყო ისინი მადგან დაეცვათ რევოლუციის მონაპოვარი. აი ახლა დღეს როდესაც როგორც იურის გეკითხებით, არაერთი შემიძლია მე და ჩემზე უფრო მეტი კიდევ რასაკვირველია სხვა ადამიანებს და ყოველდღურად ვისმენთ აბას, როდესაც პრეზიდენტი, გუბერნატორები, მინისტრები, მაღალი თანამდებობის პირები, პარლამენტარები, თქო ხელისუფლებიდან აცხადებენ მტრებად, ჩარეცხილებად, გათახსირებულებად, სამშობლოს მოღალატეებად და კიდევ უფრო ძიმე შეფასებებით მოგვისმენია. არის თუ არა ზეწოლა წინასწარვე სასამართლოზე, რათა ახალი ნეოგაკულაკება დაიწყოს ჩვენს ქვეყანაში და მიმდინარეობდეს. რამდენად შეიძლება დასავლური სტანდარტებით, ევროპული სტანდარტებით სამართლიანად შეფასდეს სასამართლო ასეთ პირობებში და რამდენად იქნება დამოუკიდებელი სასამართლო თავის გადაწყვეტილებებში? აბსოლუტურად გეთანხმები კითხვაში, რა თქმა უნდა, ეს წინასწარვე არის აპრიორში არის, რომ უდანაშაულობის პრეზუმცია ღირვება, გათელილია ესე ვთქვათ ადამიანი ეს უფლებები და სამსხლებები ქვეყნის კონსტიტუციურად რაც არის მას მინიჭებული და სასამართლოზე რომელიც უნდა იყოს ესე ვთქვათ დამოუკიდებელი ორგანო რომელიც უნდა რომელიც ექვემდებარება ხოლმე კონსტიტუციას და კანონს ამ შემთხვევაში პირდაპირ მიდის ზეწოლა სასამართლოზე მიდის მინიშნება
კონკრეტული პირების მიერ, ანუ ეს უწყებები ჩვენ ვიცით ძალიან კარგად არის თავარი პროკურატურა, არის პრეზიდენტის ადმინისტრაცია და საერთოდ აღმასრულებელი ხელისუფლება, რომელიც გამოდის საჯაროდ და ვიდრე ადამიანის ბრალეულობა საერთოდ დამტკიცდება, ეს ადამიანები პირდაპირ ბრალდებიან ამ ადამიანებს, აცხადებენ დამნაშავეებად, კონკრეტულ ამ თუ ესე ვთქვათ დანაშაულში ცნობენ ისინი ამ ადამიანებს დამნაშავეებად და აქვთ მითითება. ჩვენ უყურებთ, რომ მოსამართლეს აქვს მითითება, თუ როგორ უნდა მოიქცეს ამა თუ იმ სიტუაციაში. აქედან გამომდინარე, ზუსტად ამისთვის იუტვის იგივე ქართული ოცნება, რომ თვითონ მოსამართლეები ამ მარწუხებიდან გამოიხსნას და მათ მისცეს საშუალება, რომლებიც ბევრი ამ შემთხვევაში, ვინც არის თანამდებობაზე დღეს მოქმედი მოსამართლეა, რომ და ისინი არიან საკმაოდ კარგი იურისტები, არიან პროფესიონალები, რომ მათ მისცეს საშუალება, როდესაც ქართული ოცნება მოუვა ხელისუფლებაში, რომ მათ ეს ყოველივე, მათი ამდენი წლის ნაჯაფი, ნასწავლი, ცოდნა, რისთვისაც ისწავლეს, უკვე ეს უკვე თავისუფლებმა განახორციელონ ის, რომ ადამიანი სწორად განსაჩო და ამ ქვეყანაზე იყოს სამართალი. ამისთვის მივდივართ, ანუ სასამართლო უნდა იყოს დამოუკიდებელი. თეთრ ერთი ძალიან მოკლე შეკითხვა და მე მინდა რომ ანსაც ვიცეთ, რომ ერთი ძალიან ჩემის აზრით მნიშვნელოვანი შეკითხვა არის. წმინდა იურიდიულ ფარგლებში ახლა მომივიდა აზრად, აი წმინდა როგორც იურისტი. შესაძლებელი იქნება თუ არა ამ ლოგიკიდან გამომდინარე, როდესაც დეკემბერში მიიღეს კანონი ძალიან კონკრეტულ შემთხვევაზე და გასხოვებული პოლიტიკური შეხედულებების და საქმიანობის ადამიანებს გამოუცხადეს ესე ვთქვათ კულაკური ტერორი, გაკულაკება. იქნება თუ არა შესაძლებელი კანონის ლოგიკაში ჩამჯდარი, რომ მომავალმა პარლამენტმა მიიღოს კანონი, რომ ვინც ამ დაყადაღების კანონში მონაწილეობდა, მათი ქონებას დაყადაღდეს და ამით იქნა სადაზღაურებული. ჩაჯდება თუ არა ეს კანონიების ფარგლებში? ადამიანებმა, რომლებმაც ესე ვთქვათ, ჩაიდინეს შეგნებულად დანაშაული, არა, კანონი თუ იქნება შესაძლებელი, ჩვენ სულ განუწყვეტლი მე მესმის, რომ აი კანონი მიღებულია და იმიტომ აკეთებთ ამას. კანონი თავისთავად შეიძლება ესე გაიდეალდეს კანონის არსი და არც მივაქციოთ ყურადღება სამართლიანი არის თუ არ არის სამართლიანი. ესე იგი არის ესე ვთქვათ ცნობილი ფრაზა, რომ კანონი ვთქვათ რიგ შემთხვევებში მკაცრია, მაგრამ კანონია, თუმცა რა თქმა უნდა ამ კანონს იღებს პარლამენტი და თუ ეს კანონები ჩვენ მივედით ერთ დროს იმ სიტუაციამდე, რომ ჩვენ დავადგინეთ, რომ ეს კანონები წინასწარი განზრახვით, შეცნობით იყო მიღებული მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ ეს ადამიანები დატერორებდნენ კონკრეტულ ადამიანებს, შექმნოდათ არა გამარტივებოდა ცხოვრება, არამედ ისინი ესე ვთქვათ გენოციდში მოგვექცია ხო ამ შემთხვევაში და ყველანაირად მათი ცხოვრება გაგვევა უარესებინა, რა თქმა უნდა დაიწყება ის საკანონმდებლო, ის ესე ვთქვათ სამართლებრივი პროცესები, რაც უკვე სამართლიან საქართველოში სულ მალე მე დარწმუნებული ვარ, რომ წავა. მესმის, თქვენი იურისტი მზადდებით სხვაგვარად ვიტყოდით, მაგრამ არის შეხედულება, რომ კანონი შეიძლება ყოველთვის არ იყოს სამართლიანი და თავადია, რომ კანონი იყოს სამართლიანი. ეხლა რომ შეერთად მაქვს ერთი ვფიქრო ძალიან მნიშვნელოვანი შეკითხვა, ეხლა აბსოლუტში მე გთხოვ, რომ არ შეხედო ჩვენ არა კოსმეს ამისტუბარი ამ პროცესს, როგორც დაზარალებულმა ადამიანმა, როგორც გულნატკივმა ადამიანმა, შეხედო თუნდაც როგორც საკანონმდებლო პროცესში მონაწილე ადამიანმა, ჩახედულმა ადამიანმა ამ საქმეში. აი, როდესაც ესეთი პროცესი მიდის, როდესაც სახელმწიფო ფაქტიურად შეუვარდა ოჯახში ადამიანებს, ყველაზე წმინდა რამ ადგილას, ეს აღარ არის ის ჩვეულებრივი ამბავი, რომ პოლიტიკური საქმიანობის გამო რაღაც სამსახურიდან გაგიშვიდა რაღაც, უკვე ოჯახში შემოვედი და დაიწყე გაპარტახება და აწიოკება, რასაც პირდაპირ თქვათ, ნუ აკეთებდა ძალიან ულმობელი მტერი. ასეთ ვითარებაში და როცა პარლამენტი ამას აკანონებს, ეს ხომ არაჩენს ისეთ უბსკულს საზოგადოებაში, რომლის შეერთება შემდეგ ძალიან ძნელი იქნება, ძალიან ძნელი იქნება პატიება და შერიგება და ძალიან ძნელი იქნება ქვეყნის ერთ ორგანიზმად გაერთიანება, ძნელი იქნება. ხომ არ იქნება ეს გარდა ამ პროცესისა, რომ პოლიტიკურ საქმიანობაში გეშლება ხელი, ხომ არ ატოფი მგაწყობას, რომ უბსკული ძალიან ღრმავდება? ნაციონალურ ხელისუფლებამ შეიძლება ითქვას, რომ უსრული დიდი ხანია გააჩინა საზოგადოებასთან, საზოგადოებაში, მასა და საზოგადოება შორის, და ეს ბოლო ფაქტები არის კიდევ ერთი, ესე ვთქვათ, გამეორება იმ გზისა, რომელიც ამ უსრულის გაჩენამდე გაიარა ნაციონალურმა ხელისუფლებამ. აქ საუბარია ერთ რამეზე.
თავად ხელისუფლების მხრიდან შეიძლება ითქვას, რომ გარკვეულ სიამოვნებასაც კი ვგრძნობთ ამ ქმედებებში. საუბარი არის დაკითხვების დროს იგივე მოგელაძის მხრიდან, იგივე მოსამართლის მხრიდან, იგივე მათი წარმომადგენლების მხრიდან. როგორც ჩანს, ეს არის მათი გარკვეული უკვე ტყვეობა იმ მიღებული გადაწყვეტილებებისა, რომელიც მათ დაევალათ. საუბარი არის ზედა ეშელონებში მიღებული გადაწყვეტილებები. მე ვთვლი, რომ ყველა ეს თემა პრაქტიკულად იხილება მხოლოდ და მხოლოდ, ესე ვთქვათ, პრეზიდენტის და მისი უშუალო ახლო გარემოცვის, ესე ვთქვათ, მონაწილეობით. ამ განცდას მიტოვებს ის გარემოება, რომ ყველა ახალ შემთხვევაში შეიძლება ითქვას, რომ ახალ ინოვაციას გვთავაზობს ხელისუფლება და ყველა ახალ შემთხვევაში შესაბამის უფრო მეტად ხვეწავს თავის მოქმედებას. საუბარი არის როგორც კონტროლის პალატაში გახსოვთ ალბათ ცნობილი მოვლენები, იქ შესვლის დროს გაშიშვლებები, ჩხრეკვები, იქ რაღაც დაცინვები, რაღაც შეურაცხყოფები. აი ამ შემთხვევაში უკვე წავიდნენ უფრო წინ და შეიძლება ითქვას, რომ მოსალოდნელი გადაწყვეტილებების ფონზე უკვე კონტროლის პალატა, ეგრეთ წოდებული აუდიტის სამსახური, იღებს გადაწყვეტილებებს ადამიანთა ქონების დაყადაღების შესახებ. ესე იგი, ადამიანი არ არის ცნობილი დამნაშავედ, მხოლოდ მოწმის სტატუსით ყავს დაბარებული და წინასწარ მოძიებული აქვს კონტროლის პალატას, ეგრეთ წოდებული აუდიტის სამსახურს, ამ ადამიანის შესახებ თუ რა ქონება სპლობს, როგორ არის და დაკითხვიდან ორ საათში უკვე გადაწყვეტილებას გაბარებს, სახლამდე არ მისული ხარ, არ ხარ ჯერ მისული, უკვე სახლში რო ხდება გადაწყვეტილება შენი ქონების დაყადაღების შესახებ. მე უბრალოდ ერთი რამე მინდა ვთქვა, ძალიან ესეთი აი რაღაც ძველ პერიოდთან არ მინდა დაბრუნება, მაგრამ ერთი მომენტი იყო, როდესაც ძალიან სამაყოთე ჩვენებოდა მიხეილ სააკაშვილს, როდესაც მისი პარტიის წევრებმა ბინები დაყიდეს და ამ გაყიდული ბინების შემოწირულობის ხარჯზე საარჩევნო კამპანია ჩაატარა 2003 წელს. თუ მაშინ შესაძლებელი იყო ესეთი განწყობები ქონებოდა მიხეილ სააკაშვილს და მის უახლეს გარემოცვას, როგორ ხდება, რომ დღეს ადამიანებისთვის ადამიანებისგან არ უშვებენ ისინი, რომ ადამიანებს ჯერ კიდევ აქვთ იმის განწყობა, რომ თავიანთი საქმიანობით, თავიანთი შესაძლებლობებით დაეხმარონ ამა თუ იმ პოლიტიკურ ძალას. მე საუბრობ იმ დამოკიდებულებაზე, როდესაც იგივე დღევანდელი ხელისუფლების მხრიდან თუ თავის დროზე იყო ეს ანალოგიური ქმედებები, ესე ვთქვათ, მათი მხრიდან ძალიან სამაყოდ, ესე ვთქვათ, ამაყად წარმოაჩენდნენ თავიანთ იმ კონკრეტულ წევრებს, ვინც ამას აკეთებდნენ. დღეს ანალოგიური ქმედებებისათვის მე მათ შორის ჩვენს ახლობლებთან, მეგობრებთან ერთად გვჯიან და ჯიან ჩვენს ოჯახებს. ჯიან ჩვენს ოჯახებს. რომ ჩვენ რამდენიმე გადაცემის წინ, 2-3 გადაცემის წინ ჩვენ საერთოდ ხანი არ გავდივართ რაღაც საკითხებს ჯერობდი და ვთქვით, რომ გარკვეულად არის აქ ზედოშინა დაყარებული და ზედოშინის დრო ჯარშივისაც გაული, ესეა რომ ის რაც სამართლო თემა ეჩვენება სალაგას, მერე ძალიან სამართლიანად ეჩვენება იგივე სალაგას, როცა ის დარეგი ხდება. თუმცა რასაკვირველია, ეს ყველაფერი იქიდან გამომდინარეობს, მას ერთხელ ძალიან სერიოზულად ახეხინეს ჯაგრისით, ასე ვთქვათ, იატაკი. და მე ბატონთედო საუბრიდან შტაბეშტირება მრჩება, რომ მაინც და მაინც იურიდიული ნორმებით აქ ძნელია გამკლავება. და ერთადერთ გზად მე ხლა რასაც თქვენ საუბრობთ, მეჩვენება აუცილებლად საზოგადოებრივი სოლიდარობა და სხვას რას ხედავ შენ გარდა საზოგადოებრივი სოლიდარობისა, რომელიც შეიძლება ამას დაუპირისპიროთ და რათა მთლიანად არ აღმოჩნდეთ ამ მორებში, ამ წუმპეში, თუ შეიძლება ითქვას. პირველ რიგში მე გარკვეულ, ასე ვთქვათ, შინაგან, ესე ვთქვათ, უკმაყოფილებას და ასე ვთქვათ გარკვეულ გულისტკივილს გზნობ იმასთან დაკავშირებით, რომ ესეთი თემებით შეწუხდა ესეთი ადამიანი, როგორც ჭაბუ აბინიჯიბი არის, და ეს მოახერხა ხელისუფლებამ, იმის გარდა რომ ჩვენს ოჯახების, ასე ვთქვათ, დატერორებაზე გადმოვიდნენ, მოახერხა და აი ესეთი კაცრი, ესე ვთქვათ, გადაწყვეტილებებით შეაწუხა, არ მარტო, ესე ვთქვათ, ჩვენი ოჯახები, შეაწუხა ესეთ პიროვნება, როგორც ჯაბუ ამირეჯიბიას. მე გამოსავალს ვხედავ ერთადერთი ფაქტორით.
ამ თარად გადავსდით და მე მინდასწორეთ ეს ვთქვა რომ ჭაბუამირეჯიბმა არამარტო დღეს შეწუხდა ჭაბუამირეჯიბის დათანხმდა შეხედა და თელი სხვა რომანები ყველა მისი შემოქმედება იყო რომ სწორედ ეს არ უნდა მოხდარიყო ქვეყანაში და გაფრთხილება მათ შორის უამრავი ეპიზოდი თუნდაც იგივე კაცი ჭაბიავი ხთებისა და ასე შემდეგ სამწუხაროდ ეს ლიდონან დარჩა მე მინდა ბოლოს ვთქვა ამასთან დაკავშირებით ერთი რამ როდესაც საფრანგეთში თავის დროზე სწორედ ისეთ რევოლუციას იცავდა ძალიან მოეწოდათ პირველად გილიოტინა იმიტომ რომ ეს ადვილა და სწრაფად წყვეტდა პრობლემას და პირველად ვის გილიოტინას გამოცდას უყურებდა ცნობილია მისმა დიდმა უმრავლესობამ სწორედ გილიოტინაზე დაასრულა თავისი შემოქმედებითი და პოლიტიკური კარიერა და მე უბრალოდ კიდევ ერთხელ ურჩევდი ესე ვთქვათ ამ ადამიანებს რომელიც აბაში არიან ჩარეული რომ ეს ისტორიის მაგალითები გაითვალისწინონ გილიოტინა ჯვარიწერია 22 საუკუნეა 21 საუკუნეა თუცა ესე იგი თევშევსკი აღადაღებენ მაგრამ მაინც 21 საუკუნეა და არავინ მაგრამ მაინც არსებობს ერთი რამ რომ დიდი შანსია რომ ყადაღას ვინც აღმართავს ყადაღით დაითრგუნოს ისევ საბოლოო ჯამში და ესე იოლად დიდხანს მდინარე აღმარივლის კონსილიუმი დღეს ამით დავამსვარო ჩვენ შევხვდებით ორშაბათს საღამოს 8 საათზე